საქართველოს ეროვნული ვალუტა გაუფასურებას განაგრძობს ეროვნული ბანკის მონაცემებით ხვალ 1 დოლარის ფასი 2.35 თეთრი იქნება. ეკონომისტებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებები ლარის ცვალებად კურსთან დაკავშირებით არაერთგვაროვანია. საზოგადოება კი ხელისუფლებისგან ქმედითი ნაბიჯების გადადგმას მოითხოვს. Ლარი დოლართან მიმართებაში კიდევ გაუფასურდა. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსის მიხედვით ხვალიდან 1 დოლარის ფასი 2.35 თეთრი გახდება. დღეს კი ლარის ოფიციალური კურსი 2.33 თეთრს შეადგენს. დღევანდელი მონაცემებით ლარის დევალვაციის საშიშროებას ვერ ხედავენ ეკონომისტები. ლევან ქისტაურის თქმით, ლარის მცირე ცვლილება ჩვეული მოვლენაა და ის საშინაო და საგარეო ფაქტორებს უკავშირდება. ასეთი რყევები, როგორც გაუფასურების, ასევე გამყარების კუთხით, მცირე რყევები ბუნებრივია გვექნება. ის მონაცემები, რაც დევს სტატისტიკური მონაცემები მხედველობაში ეროვნული ბანკის საიტზე, ფინანსთა სამინისტროს საიტზე, გარე ფაქტორები არ იძლევა საფუძველს, რომ ვივარაუდოთ უახლოეს პერიოდში ლარის კურსის რაიმე მნიშვნელოვანი დევალვაცია. ლარის გაუფასურებას ეროვნული ბანკისა და მთავრობის არასწორ პოლიტიკას უკავშირებენ არასამთავრობო ორგანიზაცია IDFI-ის წარმომადგენლები. ლარი ისევ გამოირჩევა არასტაბილურობით, თუ დაახლოებით 2 თვის წინ კვლავ შეინიშნებოდა ტენდენცია, რომ მყარდებოდა, სამწუხაროდ კვლავ დაიწყო მან გაუფასურება. აღნიშნულის მიზეზად იმ ფონზე, როდესაც ვალუტის შემოდინების თვალუცხოვრი ვალუტის შემოდინების თვალსაზრისით ამ პერიოდში მნიშვნელოვანი პრობლემები არ შეინიშნება, ცოტა გაუგებარი რჩება, თუ რა შეიძლება იყოს იმისა, რომ ესე ყოველდღიურად ლარი განიცდის გარკვეულ გაუფასურებას. ლარის გაუფასურებაში განსაკუთრებულს ვერაფერს ხედავს ეკონომისტთა ნაწილი, თუმცა ვალუტის კურსის ცვლილება საზოგადოებაზე უარყოფითად მოქმედებს. მოსახლეობა მთავრობას ქმედითი ნაბიჯის გადადგმისკენ მოუწოდებს. როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცა, რომ აი ესე თანდათან უფასურდება ეს ლარი, აი რა გავაკეთო ჩვილო? ჩვენი აბა აი შერაში ვგიძლია ხალხსა. უბრალოდ არ გესია მონება, მაგრამ რა დრო იყო იცი ადრე ლარი და დოლარი თითქმის ერთნაირი იყო ბებო, აი ცოტათი იყო ხან განსხვავება. ხოლო როგორც ყველასათვის უსიამოვნოდ მოქმედებს, რასაც სიამოვნოა და შესაძლებელი არის ყველაზე არ მოქმედებდეს და არც მე პირადად არ გვანვიცდი და უშოთ ახლა მე დოლარებსთან არა მაქვს ყოველდღიური შეხება, მაგრამ ჩემი თხომ არ განისაზღვრება და ერთეულით საერთოდ. ეროვნული ბანკის მონაცემებით ხვალიდან ლარი არა მხოლოდ დოლართან, არამედ ევროსთან მიმართებაშიც გაუფასურდება.